სფეროში. გუშინ ბიბლუსი გალერეაში ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორის გიორგი კეკელიძის წიგნის გურული დღიურები რეპრეზენტაცია და შემოქმედებითი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე პოეტისა და მხატვარ მაი ლაშაურის ერთობლივი პროექტის ილუსტრაციების გამოფენა მოეწყო. საღამოზე ასევე გიორგი კეკელიძისა და ზუმბას კომპოზიციის ქორწილი და განშორება ანაზდად გნებავთ ანდაზდად პრეზენტაციაც გაიმართა. დღიურებზე დღეს გიორგი როგორც პოეტი, პროზაიკოსი და ეხლა უკვე მუსიკალური კომპოზიციის ერთ-ერთი მთავარი გმირი არის. აქცენტი კეთდება არა მხოლოდ დავუშვათ იმ ბესტსელერზე, რომელზეც დღეს ყველა ლაპარაკობს, გურულ დღიურებს გულისხმობ, არამედ მის პოეზიაზეც და ასევე არის ჩემი და ზუმბას ერთობლივი კომპოზიციის პრეზენტაცია და ასევე გახლავთ ჩემი და მაი ლაშაურის ერთობლივი პროექტის მინიატურების პრეზენტაცია და მე მგონია რომ ძალიან კარგია ასეთი სინთეზი, იმიტომ რომ ძალიან ადვილად მიდის მაყურებლამდე და მსმენელამდე და მკითხველამდე ლიტერატურა.